ქალ ბატონებო და ბატონებო, ბატონო მინისტრო, პატრიციო სტუმრებო. დღეს ყველა ჩვენგანი ვართ უპრეცედენტო დაჯილდოების ცერემონიის მოწმე. ღონისძიება, რომელიც პირველად საქართველოში და პირველად გისოსებს მიღმატარდება. ვიდრე ღონისძიებას დავიწყებდეთ, სცენაზე მინდა მოვიწვიოს საქართველოს სასჯელაღსრულების, პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა მინისტრი ბატონი სოზარ სუბარი. მოგესალმებით ყველას. ცოტა უჩვეულო გარემოა ესეთი ტრიბუნიდან სიტყვის წარმოთქმის, ამიტომ არ ვიცი რა ვთქვა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ისეა, სხვადასხვა გარემოში გვიწევს ცხოვრება, ხო? გისოსებს მიღმა თითქოს სხვა ცხოვრებაა, იმის გისოსებს გახვალ თუ ამ კედლებს მიღმა სხვა ცხოვრება იწყება, მაგრამ დღევანდელი დღის მიზანი სწორედ ის არის, რომ ეს ორი ცხოვრება არ იყოს ისე დაშორებული ერთმანეთისგან, როგორც აქამდე იყო, როცა ამ კედლებს აქეთ მოხვედრილ ადამიანს არ ქონდა არაფრის შანსი, არ ქონდა შანსი, რომ დაბრუნდებოდა ნორმალურ ცხოვრებას. ძალიან ბევრი რამე არის თითოეულ ჩვენთანგანზე დამოკიდებული, თითოეულ იმ ადამიანზე, რომელიც აქ არის. თქვენზეა დამოკიდებული თქვენი მომავალი ბედი. ჩვენი მხრიდან იქნება მაქსიმალური გულისხმიერება, მაქსიმალური ხელშეწყობა. ჩვენში არ გულისხმობ ამ შემთხვევაში სამინისტროს, გულისხმობ მთელს ხელისუფლებას, გულისხმობ მთელს სამოქალაქო საზოგადოებას, მთელ ქვეყანას, იმიტომ რომ ჩვენი მიზანია რომ ერთად ვიყოთ. ამაში უბრალოდ თქვენც უნდა გადმოდგათ ნაბიჯები, თქვენც უნდა დაგვახმაროთ და დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი დღე იქნება ამისი კიდევ ერთი ნაბიჯი ამ გაერთიანებისკენ.